წაღვერში გასულწლებთან შედარებით დამსვენებლის სიმცირეა ადგილობრივები და ტურისტები ამას მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ. მოვლელია წაღვერის ცენტრალური პარკიც. დამსვენებლების თქმით დაბინძურებული და მიუდგომელია შავი წყლებთან მისასვლელი ტერიტორიაც. მოშლილი ინფრასტრუქტურისა და გვიან გახსნილი სეზონის გამო წაღვერცელს ნაკლები ტურისტი აკითხავს. არ მოგწონს, მოუხერხებელია. მოუხერხებელია პირობები. რესურსი აქ ამათთვის გადასარი, ბუნებრივად არის ძალიან კარგად გიოს, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ არის საშუალო მოვლელები. საშუალო არის გასუფთავების პრობლემა, არის ტრანსპორტის პრობლემა. ბორჯომში, ბაკურიანში, კუკუშის გარდა ფაქტორად ვერ ფიქრდავდივარ. დამსვენებლების თქმით, კურორტზე არც სანიტარული ნორმებია დაცული. დაბინძურებულია ქუჩები და მინერალური წყაროების მიმდებარე ტერიტორია. წაღვერს სასმელი წყლის პრობლემაც აქვს. წაღვერში ადგილობრივების განცხადებით, დაბაში არსებული პირობები კურორტის სტანდარტებს არ აკმაყოფილებს, რის გამოც კურორტის რეკლამას ტურისტული კომპანიებიც ერიდებიან. აქაც ჭირდება რეკლამა. ტურისტი ვინ ჩამოდის აქ, მან არ იცის საით უნდა წავიდეს. გარკვეული პერიოდი ანდომებს იმას გარკვევას, თუ სად შეიძლება წავიდეს და ნახოს ესა თუ ის ისტორიული ძეგლი იქნება თუ ბუნებაში გასასვლელი. წაღვერის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის გია გოგაძის განმარტებით, სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში დაბისთვის 25000 ლარი გამოიყო და მთლიანად ცენტრალური პარკისა და სკვერების რეკონსტრუქციას მოხმარდა. დავიდა ფული 25000 ლარი წაღვერის პარკის რეაბილიტაციაზე. ანუ რაც შეეხება თავისუფლების ქუჩას, თავისუფლების ქუჩაზე გამგებმა დაგვიმატა 51000 ლარი, რომელიცაც 450 მეტრი დაიგება ასფალტი მთლიანად. და საბავშვო მხარეს, საბავშვო ბაღის მხარეს გაკეთება, ანაფრეს დაიყრება, ანაფრეზი, ასფალტის ანაფრეზი და დაკატობდება კატობით. წაღვერი ბუნებრივი ფაქტორების გამო კომბინირებულ დაავადებათა მკურნალობისთვის საუკეთესო ადგილია. დამსვენებლები და ადგილობრივები სინანულით აღნიშნავენ, რომ ერთ დროს პოპულარული კურორტი ამჟამად ყველაზე მოუვლელია.